Նամդուլի կլասիկա Մինդավիմղերո, Վագի Յորքոմա, չեմ պատարա Մեգոբարթան երթատ, Գյորգի Ղողոբերի ձեստան, ես արի անսամբլ գվիրիլա սոլիստի, մետա Գյորգի, մոդի Գյորգի, չեմի սախարելի Մեգոբարիա, Վիմղերեպտ, Վագի Յորքոմաս, մետա Գյորգի, Սկոցնիտ, իրովորդաչ, գիրովորդատ, վարգալևի, գենացոալ էտրա։ Մագի սալամիտ, դկենցին աշի ասետարի ես թոքշովոնի նիկո սամբեպի, մակսպատի իվի ծարվատ գինո որի առաջվովոլ է բրևի հատսեմիս ծամպանիմ, շենիր բարբարը ջինճարադը Չույն եկացեմիս ձույր պաստոմար, թպելիս սակրաբուլոս ադամեինց ուպլեպատը դատուսը դսամոգալուկո ինտեգրածիս կոմիսիս տավջ դոմարս, ադամեինց արմատեպա նիչի կալբոտոնի գոլիկո զումբածս մի ոսալմովի դիտի Սուղս համդինենտը ծայթորու դրո մոգությանց ամի սաշուալը բաս։ Դիախ, ծայթորու դրո պրենցպիշի շատ զղուդոլի արարի, մանգրամ դիտի պատևուսի միտեսի որոլդ մեր վիծգրպուշ բարբարդկան բաբիշենի շեկիտխովի չույն ձվիրպաս դոմարս։ Հ
მოგესალმებით, ბარბარე ჯინჭარაძე, ქალბატონო გულიკო. გიყვართ თუ არა შოპინგი? და ესე იგი, რა საინტერესო კითხვით დავიწყე. ესე იგი, ჩემი წარდგენა იყო ასეთნაირად, რომ თბილისის საკრებულოს ადამიანის უფლებათა დაცვისა და სამოქალაქო ინტეგრაციის კომისიის თავმჯდომარე. შოპინგი. კი, მიყვარს, მაგრამ სამწუხაროდ ძალიან ცოტა დრო მაქვს ამისათვის. ძალიან მიყვარს ლამაზი ნივთები. დახვეწილი, გემუნებიანი. რა, ალბათ დრო რომ კონდეს, უფრო მე დროს დაუთმავდი. მე მგონი, რაც არ უნდა, ეცით რა, თქვენ ემსახურებთ კეთილდღეობრივ საქმეს, მაგრამ ყველა ადამიანს სჭირდება რელაქსაცია, ჩემი პირადი აზრია. Да, თქვენ ხართ წარმატებული ქალბატონი, მოთხოვნადი, ნიჭიერი, თქვენ საქმეში პროფესიონალი, ეს არაჩვეულებრივი გარემო ირგვლივ გაქვთ, მაგრამ თქვენ გჭირდებათ რელაქსაცია, იმიტომ რომ ხართ ადამიანი და დღეს კიდე დავწმუნდი, რომ არაჩვეულებრივი ადამიანი ხართ, მაგრამ ეთერში ყოველივე ამის მე არ ხოვი. დიდი მადლობა, ერთი საინტერესო კითხვები გვაქვს, როგორც ჩანს, ჩემს მიმართ. ფიქ უპირატესობას ვანიჭებ ხოლმე ქალაგარეთ გასვლას, თან ისტორიული ძეგლების მონახულებას, საქართველოს ხო, წაუკითხავი, ერთი დიდი წაუკითხავი წიგნია და ამ წიგნის წაკითხვას ერთი ცხოვრება ნამდვილად არ ყოფნის ამისათვის. Ну, ორ საქმეს ერთად ვაკეთებ ხოლმე, სუფთა ჰაერზე გავდივარ, შულიშვილთან ერთად ძალიან მიყვარს გასვლა და რა თქმა უნდა, საქართველოს ღირსშესანიშნაობებს ვეცნობი. კეთილი უღრმესი მადლობა. მაგდა, საყვარელო, შენი შეკითხვები ჩვენ ვეფას მოგესალმებით, მაგდა ვაჩეიშვილი. მოგესალმებით. რა არის თქვენთვის თბილისი და როგორი წარმოგიდგენიათ თბილისი 50 წლის შემდეგ? ძალიან საინტერესო შეკითხვა მართლა. ჩვენი საქმიანობა ძირთად არის ასეთ შემდეგნაირი, რომ ჩვენ ფიქრობთ და ვიღებთ გადაწყვეტილება ჩვენი მოსახლეობის, თბილისელების საჭიროებებზე. მაგალითად, საბავშვო ბაღებთან დაკავშირებით. ჩვენ გვაქვს 166 საბავშვო ბაღი. ცოდით ეს? ძალიან ბევრია და დაახლოებით 58000 ბავშვი დადის საბავშვო ბაღში. 10 საბავშვო ბაღს ახლა ვაშენებთ კიდევ. ანუ მოთხოვნა ჩვენ საზოგადოებაში არის სკოლამდელი აზრდის, ხო დადიოდით საბავშვო ბაღში, ბავშვებისათვის ამ საბავშვო ბაღების მოწყობა. შემდეგ ისინი გარკვეულ ნარჩვევებს ეუფლებიან და მიდიან სკოლაში. ანუ პრიორიტეტების მიხედვით მთავრესი არის საბავშვო ბაღი და ასევე სოციალური საკითხები, კეთილმოწყობა, გზა, ქუჩები. რა თქმა უნდა, მიფიქრეა, რომ უფრო აი ალბათ მიოცნებია. როგორი შეიძლება იყოს 50 წლის მერე თბილისი. ამას განსაზღვრავს რა თქმა უნდა თქვენი თაობა პირველ რიგში და შემდეგ კიდევ მომავალი თაობა თუ როგორ უნდა იყოს. ჩვენი ოცნება და ჩემი იდეალი არის ასეთი, რომ ჩვენი დედაქალაქი, რომელიც უნდა გახდეს კავკასიაში ცენტრი კულტურის და მეცნიერების განათლების და აი ეს ნიშა უნდა დაიჭიროს მან. ანუ უნდა იყოს საგანმანათლებლო დაწესებულებები, უნივერსიტეტები, ძალიან თანამედროვე ქალაქი უნდა იყოს, სუპერ თანამედროვე. რეგიონები უნდა გავითარდეს, სოფლები, რაიონები იმ დაგვარად, რომ დედაქალაქი გამოთავისუფლოს, რომ მას ჰქონდეს ეს კულტურის საგანმანათლებლო სამეცნიერო ცენტრის სტატუსი. და რა თქმა უნდა, ხო, მაშინ ტექნიკა კიდევ უფრო მეტად იქნება გამვითარებული და აი ეს პროგრესი სოფლიოს, რაც იქნება, ასე ვთქვათ, სოფლიოში უკვე იმ დროისათვის ცივილიზაცია კიდევ უფრო მეტად გამვითარებული, ეს ამისი თრიანთ იყოს ასახული ჩვენ დედაქალაქზე. ანუ ასე წარმომიდგენია და შესაბამისად ბუნებრივია, რომ ჩვენ ახლავე უნდა გადავდგათ ეს ნაბიჯები, რათა აი ეს პირადად ჩემი ოცნება და არა მარტო ჩემი ოცნება, ალბათ ძალიან ბევრი ადამიანის ოცნება. თბილისს აქვს იმ დაგვარი მდებარეობა, რომ მას შეუძლია ამიერკავკასიაში და ასევე სხვა აზიის და სხვა ევროპულ დასავლეთ ევროპის ასე ვთქვათ ქვეყნებისათვის იყოს მნიშვნელოვანი საგანათლებლო, სამეცნიერო და კულტურული ქალაქის ასეთი სტატუსი შეიძინოს. მე მგონი თბილისის შეყვარულის ქალაქია ის დავარდების მხარეა და მეც დაგეთანხმებით თქვენ მოსაზრებას დავეთანხმები. ბაბი, შენი შეკითხვა ჩვენ ზეთოს. ქალბატონო გულიკო, დადიოდით თუ არა ბავშვობაში შატალოზე? კი, დავდიოდი. უში. დავდიოდი. ამას სიამოვნებით ვაკეთებდი, თქო ვერ ვიტყვი, რაღაც ამხანაგების და მეგობრების ხათრით დავდიოდი ხოლმე ალბათ. ეხლა არ ჩამომართვათ ისე რომ ძალიან ისეთი ბეჯითი ვიყავი და რაღაც, მაგრამ
გვიწევდა ხომ ხანდახან პერიოდულად. და სამაგეროდ მე ორმაგად სამაგად ვიზჯებოდით ჩემ თავს ჯიდი, იმიტომ რომ ის გაცდენილი, ასე ვთქვათ, გაკვეთილები ამენაზღაურები და ერთ-ერთხელ იყო რომ თლიანი კლასი წავედი ჩატალოზე. ეს იყო მე-10 კლასი, მაშინ 10 წლიანი იყო ჩემ დროს სკოლა და კლასმა გადაწყვიტა რომ როგორ ერთად თლიანი კლასი ერთხელ მაინც არ უნდა წავიდეთ ჩატალოზეო და ერთხელ შენ ერთხელ გადავწყვიტეთ ესე წავედით, ახლომახლო ვიყავით, არ ვანერვიულე ძალიან მშობლებსაც გავაგებინეთ, მასწავლებსაც გავაგებინეთ. პატარა პიკნიკი ქონდა და დაუბრუნდით და ეს იყო ჩვენი ესეთი ერთობლივი შატალო. არა ჩვეულებრივია, მაგდი შენი შეკითხვები. ქალბატონო გოლიკო, თქვენი პირველი ნაბიჯები თქვენ საქმეში. ანუ საკრებილო საქმიანობას ფიქრობთ ალბათ, ხო? თუ ზოგადად ჩემი პროფესიით ვარ პედაგოგი და ფსიქოლოგი ბავშვის. და ამიტომ მიხარია თქვენთან ერთად აქრო ვარ ამ სტუდიაში. მოხდა ისე, რომ მომიწია საზოგადოებრივ და პოლიტიკურ ცხოვრებაში ჩაბმა. და პირველ ნაბიჯებს თუ ვიტყოდით, ეს არის ალბათ არასამთავრობო ორგანიზაცია დავაფუძნე. საკმაოდ დიდი ხნის წინ, როდესაც ჯერ კიდევ არ იყო არასამთავრობო ორგანიზაციები საქართველოში და პირველი ნაბიჯები იდგმებოდა ამ ხრივ, მე თვითონ შევქმნი, რათა არასამთავრობო ორგანიზაციის საშუალებით, იმ ადამიანების საშუალებით, ვინც ჩემს გარშემო იყო, რომ მებრძოლა მეტი დემოკრატია ყოფილიყო, ქვეყანას დამოუკიდებლობა განემტკიცებინა, მეტი თავისუფლება და სამართლებრივი სახელმწიფო ჩამოყალიბდა. მეც მიიღო ერთი პატარა როლი და ვიბრძოდი ასე. შემდეგ არასამთავრობო პოლიტიკურ პარტიაში მოხვდი. შემდეგ იყო აქციები, სხვადასხვა წინ, ანუ არის ასეთი ნებისმიერ ქვეყნის ცხოვრებაში, რომ რაღაცა გადაწყვეტილების ნაწილში უკმაყოფილო შეიძლება იყოს, ხო, საზოგადოება. ამისთვის მაინც გამოხატოს სიტყვის თავისუფლება, იმიტომ არსებობს, რომ გამოხატოს ეს სხვადასხვა ფორმით. შეუძლია პეტიციებზე ხელი მოაწეროს და ხელისუფლებას გაუგზავნოს, შეიძლება აქცია მოაწყოს და აი სულ ამ ბრძოლაში და აი ამ ვითარებაში ვიყავი და ასე მოხვდი, თქვათ, აი ამ ბრძოლით, ამ ჩემი საზოგადოებრივი საქმე ობით თბილისის საკრებულოში და ვაგრძელებ ადამიანის უფლებების დაცვას. სკენალეა, ბაბი, შენ შეკითხე ჩვენს სტუმარს. ქალბატონო გულიკო, როგორი სახის დესერტს ანიჭებთ უპირატესობას? დესერტი, ნუ ტკბილეული მიყვარს. სამწუხაროდ მიყვარს ტკბილეული, დიახ და ვანიჭებ ხილის შემცველი დესერტი, რა თქმა უნდა, საუკეთესო დესერტია. და ცდილობ ასე მივიღო ხოლმე, როცა მის საშუალება არის დროც და საშუალებაც რომ შევიძინო, ცირე იყოს, მაგრამ ხარისხიანი იყოს, ხო? ბაბი, შენ თვითონ რა სტილის დესერტს ანიჭებ უპირატესობას? ხო, საინტერესო, მეც მაინტერესებს. ხილის ფრო. შენ ქალბატონ გულიკოსაც ხილი გიყვარს. მაგდუში შენ? თქვენი საფერმო კერძი. მე თვითონ რო ვამზადებ, თუ მეც რო ვამზადე? თქვენ თვითონ ხალგაციფებათ ეს კულინარია, გიყვართ? ნუ ესე იგი ოჯახში და ახლობლებში მიაჩნიათ, რომ ვაზის ტომას ვაკეთებ არაჩვეულებრივად და ასევე ხბოს ხორცისგან ბეფსტროგანოვი ქვია, ასე რომ ძალიან დიდი ხანი არ გამიკეთებია, ალბათ ამის დრო რო არ მაქვს, იმიტომ მაგრამ ხანდახან დღესასწაულებზე ვცდილობ ხოლმე რომ ეს გავაკეთო. სალათებს ვაკეთებ არაჩულობა და ანუ ერთი გამორჩეული რამ არ მიყვარს. ანუ მე ვაკეთებ იმას, რაც ჩემი ოჯახის წევრებს, რაც ჩემს ოჯახის წევრებს და ჩემს მეგობრებს უყვარს, ხომ ვცდილობ რომ მათ ჩემი გაკეთებული კერძით გამომასპინძლდე. ანუ ხალგაციფება და გიყვარს? კი, კი, ნამდვილად გამომდის, სახელდახელო, ასე ვთქვათ. შეიძლება მოვიდეს სტუმარი, ეს ყოველთვის ასე იყო და თითქოს არაფერი არ გაქვს, მაგრამ რაღაცა ორიგინალური გამომწვია ხოლმე და ახტაცებულან და ეს ნიჭი მაქვს ნამდვილად. კეთილი ბაბი, შენ შეკითხვა ჩვენს ფასტომარს. ქალბატონო გულიკო, თქვენი საუკეთესო მეგობარი? პიროვნება დავასახელო, ახლა არ გამოვა გამორჩევა ვინმესი და მეგობრები მყავს, ბევრი საუკეთესო მეგობრები მყავს. ალბათ ისინი რო არ იყვნენ, ჩემი ცხოვრება ასეთი შევსებული არ იქნებოდა. მეგობრებს თავისი ადგილი აქვს ცხოვრებაში და მყავს მეგობრები და მყავს საუკეთესო მეგობრები, ვერ გამოვარჩევ ერთსაც. არაჩვეულებრივია, მაგდი, შენ შეკითხვები საყურო. ქალბატონო გოლიკო, ნატრის თვალი რა მქონდეთ, რას ჩაიფიქრებდით? ყველა ადამიანს ჰქონდეს საკუთარი ბინა, საკუთარი საცხოვრებელი, სათანადო პირობებით, კეთილმოწყობილი გარემო და იმ ადამიანების ოჯახში იზრდებოდნენ ბავშვები, ვისაც ექნება ასევე სათანადო პირობები სწავლისათვის, გართობისთვის და განვითარებისათვის. მაგრამ ეს ცოტნო ადამიანები ჭირდება თბილისს.
ძალიან სწორი, რა ვიცი, ალბათ ეს პრობლემა გვაქვს ჩვენ დედაქალაქში, ძალიან მწვავედ. ძალიან კარგი რო ესეთი საათნაირად დაკეთილი ადამიანები არიან თბილისის საკრებულოს წარმომადგენლები და თქვენ ნამდვილი პროფესიონალი ხართ, თქვენ საკმაოდ მომგონი ყოველდღე. საუკეთესო ექნება თბილის ახლო მომავალში. მაგდა, შენ შეკითხვები ჩემსაყარელო. ბავშვობაში რა ზეოცნებდით? ბავშვობას პერიოდს მიფიქრია ხოლმე, მოდესაც საშუალება მაქვს ფიქრის, მიფიქრია ჩემ ბავშვობაში რას ვაკეთებდი და რა ზეოცნებდი. იყო აი იყო პერიოდი, როდესაც მინდოდა დედოფალი ყოფილიყავი. და ისეთი დედოფალი, კეთილი დედოფალი, რომლებიც ეხმარება გაჭირვებულებს და ისინი არიან ბედნიერები. ახლა დარწმუნებული ვარ, რაღაც გექნებათ ესე შემონახული ბავშვობიდან, რაიმე დეტალი და მომოდიოდი აუცილებლად შემეკითხებიან მეთქი, ალბათ მეთქი, მაგრამ რაღაცა სევდიანია ცოტა. მაგრამ უნდა გავიხსენო ასეთი რამე, კი, რომ ერთი პერიოდი ვცხოვრობდი საკუთარ ესე დასახლებაში, სადაც ესეთი ვიწრო ქუჩები იყო, პატარა ესეთი ჩიხების მაგვარი და დახობთ ქვენ ხელავარ და გავდივარ ამ სახლიდან, ეზოდან, სადღაც გარეთ მივდიოდი და ამ ჩიხებში შემოდის მე მწვანილე მამაკაცი, ვისაც მწვანილი ცავზე ეს აქვს ასე ვთქვათ ჩანთები და ასე იძახის მყიდის ასე მწვანი ზელენ ზელენ არის რუსულად მწვანილი და ნუ პეტრუშკაც არის ოხრახუში და ზელენ ნუ აგებინებს ადამიანს რომ ამას ყიდის ზელენ პეტრუშკა მართლა და ეს ადამიანი ახლა ამდით ჩავთუ დიდი ხანია მოდიოდა ეთყობა დაღლილი იყო ძალიან და ესე მეუბნება მეკითხება რომ თვითონ ხომ არ გინდათ რა ესე მომართა ნუ და შევედი სახლში, შევტრიალდი, მე არ მქონდა ჩემი ფულითან და დედას ვეკითხები, დედა ხომ არ გვინდა წვანილი და არა, ნუ დედამ სამზარეულოდან გამომძახა და იმდენად განვიცადე, როგორ უნდა უთხრა ამ ადამიანს, უარი რომ ვერ ვყიდულობ ამას და აი სახლიდან მე გავძახე, რომ არ გვინდა და ახლა ძალიან მახსოვს, რომ ისეთი ტკივილი, რომ აი ადამიანი ასე წვალობს, დადის ასე ქუჩაში ყიდის და რაღაცა ხელი ვერ გაუმართე, მოკლედ. აი ასეთი ადამიანები ყოველთვის არიან, განვითარებულ ქვეყნებშიც არის, ძლიერ ეკონომიკურ ქვეყნებში არის. სხვადასხვა გარემოებები ადამიანებს აიძულებენ რომ ლუკმა პური საშონელად ფიზიკურად დაიტვირთო, თუმცა ეს რა თქმა უნდა არ არის არც ათაკილო არაფერი, მაგრამ როდესაც უკვე ასაღმა ასაკში შესული პენსიონერი ადამიანს, ადამიანია იძულებული რომ თავის ჯანმრთელობის ფასად ასე ქუჩა-ქუჩა იაროს, რა თქმა უნდა, ეს არის სუდი და ამიტომ გვინდა ისეთი სახელმწიფო, ისეთი ქვეყანა, ისეთი მომავალი ავაშენოთ, როდესაც პენსიონერიც ღირსეული თავის ღირსეული პენსიით ღირსეულად იცხოვრებს. წინვალე პასუხი არაჩვეულებრივი მოგონება. ბაბი, შენ შეკითხები ჩვენ ზეფასტუმარს. თქვენი საყვარელი ფერი? ლურჯი. აი თქვენი ფონიც არის ლურჯი. გალბათო მეგობრები, კვლავ სპეციალურად თქვენთვის შეერჩევა ბეკგრაუნდი. მადლობა. ბაბი, შენ საყვარელი ფერი? წითელი. თქვენი? მაგდა, შენ საყვარელი. მეც წითელი მოყარ ძალიან. იცით რა არის? შეიძლება მე შეკითხვა, მომცეთ რესპონდენტს რომ შეკითხვა მეც. დიდი შემოგონებით გესმა. ანუ ბარბალესაც შევეკითხები და მაგდასაც. თქვენი ოცნება რა არის? აი რა არის ბარბალეს შენი ოცნება? მე შეკითხვა. აბა მითხარი. ჩემი ოცნება აა. ასე ოცნებობ. აი რა იქნებოდა შენი ყველაზე საუკეთესო ოცნება რა? ჩემი ოცნება ის არის რომ მინდა რომ გამოვიდე ოპერის მომღერალი და ა ბევრი ადამიანს დავახმარო. ესევე გაჭირებულებს. შვენიერია. ჩემი ოცნება მაგდა? ჩემი ოცნება არის რომ საქართველო იყოს ძალიან დიდი და გაბრწყინებული ქვეყანა ამ სოფლიოში და არ ვიცი, ყველა გაჭირებული ხალხი რომ ანუ კარგად ცხოვრობდეს. ეხლა თქვენ თბილისზე მითხარით, ხო და მეკითხეთ რომ ასე თბილისზე ოცნებობ და საბოლოო ჯამში ერთი ოცნება მაქვს მე პირადად, რომ აი რა თქვენ თქვით და რა თქვენ თანატოლებს აქვთ, ის ოცნება ავახდინოთ. ანუ ყველაფერი გავაკეთოთ იმისათვის, რომ აი თქვენი ოცნება ახდეს მომავალში. ეხლა გადა დაუბრუნდეთ ხო ძველ სტატუსს მე რესპონდენტი ვარ თქვენ. კი, ბატონო. მაგდა, შენ შეკითხები ჩამოძებნეს. თქვენი საყვარელი კერძი? კერძი თქვით მე მგონი, ხო? არა, არა, სამზადე. რაგე შეამონებათ? სალათა. აჰა. ხო და სხვა სალათები. ბაბი, შენ შეკითხო. რა არის წარმატების ფორმულა?
ძლიერი შინაგანი სურვილი. ჯანსაღ ცხოვრებაზე ზრუნვა, ჯანსაღი ცხოვრების წესით ცხოვრება. შინაგანი სურვილი გითხარით. Და გარემო პირობები აუცილებლად. Არც ერთის ჯანმრთელობის გარეშე ვერ მიაღწევ მიზანს, შინაგანი ძლიერი სურვილის გარეშე, თქმა უნდა ამას ხელს უნდა უწყობდეს გარემო პირობები. ეს არის ეს სამი აუცილებელი ფაქტორია წარმატების მისაღწევად. Იცით რა მაინტერესებს, გაკმაყოფილებ თუ არა ჩემი პასუხი? ძალიან ისეთი სხვანაირი ადამიანი ხართ. აი მართლა შეგეფერებათ ეს რეგალიები, აი მართლა ადამიანის უფლებათა დაცვის და სამოქალაქო ინტეგრაციის კომისიის თავმჯდომარეს, აი რა ვიცი, მგონი ზენიჯერი ადამიანი. კომარისობის განცდას სულ გვაქვს, რომ ფიქრობ, რომ კიდე მეტი უნდა გავაკეთოთ. ესეც ის გამოხდება, ანუ ადამიანი ზედმეტად პასუხისმგებლობას განიცდის ყოველთვის. ეს კარგი შესაძლებელია. არაჩვეულებრივი ადამიანში. იცით რა, მე მინდა მოგიძღვნათ თქვენ, აი პირადად ჩვენი ანსამბლე გვირილასგან დიდი სიყვარული, ეს არის ულამაზესი სიყვარულის ბალადა. ეს არის ჩვენი ერთ-ერთი წარმატებული ნომერი, ყველასათვის საყვარელი ანსამბლე გვირილას ნომერია. ეს ცნობილი მულტიპლიკაციური ფილმიდან არის, ანიმაციური ფილმიდან. ურჩული და ლამაზმანი და დიდი სიყვარულით მე მინდა მიუძღვნა, ბავშვი მიუძღვნათ ჩვენს სტუმარს ეს მუსიკალური ნომერი. ძალიან დიდი მადლობა წინასარ.
Ваше сквендаврод из студии, если ченс гордит ари арачеолебриви стомари, а да мне если блебате дат свис, да само калко интеграции с комиссией ставить домари, пенуале калвотени гулико зомба, зомби сон бимасти диси орда патеви сэми. Арбани, че парце дизайнер, кансак утребу, нишало пастрал, то есть ай в шопинг гоп, рогот пирвал, кит хвашит квит, стил свани, че пупирят, ай сопас, вот сейчас варче, чем твист, асад смел, сан, чем и уджах из Европиса твист, раз я гамур че ули, кансак утребу дизайнери, ну сам то харот, шел, а ведь салба тундам кавде, сам то хот, там кавде, атма, да вици, беври гарги дизайнери, рогот сакартолоши, и се сакартолос парглебс гарит, мага, мы сидя, как кансак утребу, нишало пит, арарис. Стиль метитон, диах метитон, чем стиль шерчеули. Чем и профессии, да, сакме, да, гамом, да, нервина, да, могу сазугаду, пастан, сакме, сакме, они, чат смарат, к мауда, дзирта, ты стиль, как хотес. Масштабит ромели ме гаморче оли калбатони политикоси тут кое ту сер ми се бати магалити. Мы акуми да гид храт ром арвиц асети чеми пирон улит фисе беби асети мет битон варасе. Ат гаморче оли адамия не би гаса котреби там политика ши момкле би ай бавшо бачит да. Чем дек асету кад мозрдило бачит ай музикосе фильми сахи обеки зогадат ким олтис правда хоме маграме сети умире би да. Талиани сети гапети ше були адамия не би яря. Пикам политикосе би соплиос мачт аби таткме онда талиан Икунен, адамиани проблемат смиахцеес, каркоут армат ебас брдзоулис сахит. Маграм, ми колутвис гадат ани макс урадгеба чвен политикосебзе, сакартвелос политикосебзе, историю утвасазрисит. Эс адамиани би рогори брдзоудне сакартвелос дамуки девлописатвис, рогор муахцеес дгемде, и меронул гмиребтан такавширебита. Пикропром, айци дромбели ме магалити, адамиани сцарсул сваничеп, Радкмам да дид мишно лоба, сродисас ман брдзоулит шомит мяхцея каргол сапехоз амето сазогадоебиствис, кверанистис, халхистис. Да, асети чвенц квавда, бунебривия. Европу кверанепс ман, да радкмам да чвенц инариан демократа из адамеис плюбета дацвис мимартулебит. Мат гайерис гаргоули, асеткват историули сапехуреби, маграм титкми чвенц укве агарвар, тасе укандат, асером чвенц инмюдивар, тасером чуени политикосебзе, чем излиот кваром, залин гирсеули, адамиане би икунен ариан да икнебия. А вот челебнат, чем пирадат эталони ари политикаши, калдуни Маргарет Тэтчери, адамиани позитиви, дипломатите, они чери са дармадебли калбатори. Ат помните, дипломатис цел, ац ти. Мецкир, тэбит, баби шеин шекет хобит, шон зэфэс тэрс. Кау, бэт ана гулик, откуари сапарали кинофилми? Картули фильмэбс. Картули фильмы бидан. Эти два мегет котром кето да год эмагалита. Тарис уникалури, айроварасуле сарда бердеба. Им дроисатвис арсебули сашвале беби. Тарис уникалурат гадагебули режиссури твасазит техникурат. Рагат арачоуле бриви музикалури гаформе бид. Арачоуле бриви псахо бебид. И к арсебобс меуре харис ховани роли. Олатит коспим ирвели харис. Далиан ми гуар сам пилса далиан вапазеб. Тен натурис хем гуар далиан. Картули фильмы бидан. Батицит ход квент. Дия, макрам сартат пирадат ме ми гуар сухе пиндит тарту. Ну, рад помню, они картули киноклассика, киношедевры, да, картули киноклассика. Кадагэвис, твасазрисит, шинар собливый датвертвис, рад сикарис, ай дия цари кадарэбули натруис хэши, рад помню, да, и сари, ай чолэбри.
წვენვალე არჩევანი არჩევნებრივი გემოვნება. მაგდა საყვარელო, შენი შეკითხვები. ქალბატონო გოლიკო, თქვენი ოცნების ქალაქი. თბილისი. ვიცადე. იცოდი ხო? ნამდვილად თბილისი. და ქვეყანა საქართველო, საქართველო კიდევ საქართველო. რა თქმა უნდა ჩვენ აი ევროინტეგრაციის კეხომ ვისწრაფვით. ვიზა ლიბერალიზაცია მივიღეთ, ალბათ გაიგებდით, ესე იგი რას ნიშნავს, რომ აადვილებს ევროპულ ქვეყნებში, შენგენის ქვეყნებში გადაადგილებას, რაც საშუალებას მისცემს, ჩავიდეს, ნახოს, ან ისწავლოს, ეკონომიკური კავშირები, კულტურული კავშირები დაამყაროს, ანუ შედარებით გაიოლდება, რაც გარკვეულ პასუხისგებლობას გვანიჭებს ჩვენ. ძალიან დიდ პატივს სცემთ ჩვენს მეგობარ სახელმწიფოებს, მეგობარ ქვეყნებს, მათ ისტორიას, მათ კულტურას. მაგრამ რა თქმა უნდა, აკაკი წერტელს აქვს ასეთი ჩემი ხატია, სამშობლო, სახატე მთელი ქვეყანა. ანუ ის სხვა სახელმწიფოებსაც, სხვა ქვეყნებსაც ხატებად აღიქვავს, მაგრამ მისი პერსონალური ხატი არის თავის სამშობლო და აი მეც ასე მაქვს გათავისებული. სპეციალური პოზიცია. ბაბი, საყვარელო, შენ შეკითხები. ქალბატონო გოლიკო, ქართული სამზარეულოს გარდა, რომელი ქვეყნის სამზარეულოს ანიჭებთ უპირატესობას? ხო. იცით რა არის, როგორ ქვეყანაში თავმა ჩახვიდე, რაღაცა ისე აქვს განსაკუთრებული, რაც მოგეწონება მაგალითად. ძალიან ბერ ქვეყანაში არა ვარ ნამყოფი, მაგრამ ვარ რამდენიმე ქვეყანაში, რაც აქვს ისეთი განსაკუთრებული სამზარეულო. ქართულს მაინც მივანიჭებდი, ხა მაინც მაისო ქართულს მივანიჭებ ოპერატესობას ალბათ. იცით რა არის, თქურცა გვიწევ ჩვენ თუნდაც სტუმრების გამასპინძლება, ან რაღაცა დღესასწაულის აღნიშვნა რესტორანში, აუცილებლად ქართულს ვანიჭებთ უპირატესობას. რა შემოსულია ხლა ჩვენთან ჩინურით, თურქულით, სხვა ქვეყნის. ასე თუ ისე, ხა თუცა თუ არჩევანია, მაიდან მაინც სხვა ქვეყნის ასე თქვათ სამზარეულო შევარჩიოთ, ფრანგულს ვიცემდი უპირატესობას. ხო, თქვენ აბსოლუტურად დაგეთანხმებით, მსოფლიო სამზარეულო არის, მე მგონი, შემოსული, თბილისში არსებობს მსოფლიო ხალხთა რესტორნები, მე მგონი, გახსნილი, მაგრამ ქართულს, მე მგონი, არაფერი არ ჯობია. ქართველებიც ყველგან ცდილობენ, თითქმის სადაც ქართველები არიან, იქ არის ქართული სამზარეულო გახსნილი სხვა ქვეყნებში, ნებისმიერში, ამერიკაში, ყველგან ევროპაში. რუსეთს აღარ ამბობთ, რომ ძალიან ბევრი სამზარეულოა და ასე და ყველგან. სხვა პარადოქსია ის, რომ როცა საზოგადოებრივი იმყოფები და ანუ გენატრება ქართული. ხაც ჩაიფიქრე, შენეთყობა. ეხლა ის თავის კითხვაზე ფიქრობ. აჰა. მაგდა ხო. მე მაგათი ნოსტალგია მაქვს, როცა საზოგადოებრივი ვარ, მენატრება ქართული სამზარეულო. კაი, აბა მაგდა, რაღაც გაგჩაფიქრებო, შეკითხო, აბა გისმენ. ესე გამომხედა. თქვენი ეტალონი, ქალი ან მამაკაცი? ქალი თუ მამაკაცი, რომელია უფრო ეტალო, ქალის ჩავთვლი, ქალს ვანიჭებ უპირატესობას თუ მამაკაცს? ორივეს. ანუ მე, მოდი ასე ცოტა გავშლი. კარგით? მე ასე ვფიქრობ, რომ ბავშვობიდან და საერთოდ ყველა ადამიანმა უნდა გაიაზროს თავისი სქესი. ის ქალია თუ მამაკაცი და თავის სქესს უნდა სცეს პატივი. მაგრამ ამავე დროს, რა თქმა უნდა, ორივე სქესს უნდა ქონდეს გააზრებულისიც, რომ ქალი და მამაკაცი არის თანასწორი უფლებებში. აი ასე ვიტყოდი ცოტა ავსთლად და ცოტა მოკლედაც არს, რომ ხა შეუძლებელია ბუნებამ დააწესა ორი სქესის არსებობა და აუცილებელია ჰარმონიისთვის, რომ ორივე სქესი თანაბრად ვითარდებოდეს, თანაბარი შესაძლებლობები ჰქონდეს და რა თქმა უნდა, ერთმანეთის მხარდამხარ აგრძელებდეს ცხოვრებას და მიდიოდეს ასე. ანუ თქვენ მაინც თვლით, რომ ესე თანასწორფლებიანი უნდა იყოს ქალი? რა თქმა უნდა, რაც შეიძლება ნიჭებს, როდესაც თანასწორფლებიანი დიახ და როდესაც საუბარია ადამიანის შერჩევაზე, ამა თუ იმ პოზიციაზე, იქ რა თქმა უნდა არ უნდა ქონდეს მნიშვნელობა ქალია თუ მამაკაცი, აქ უკვე ნიჭია მთავარი, ხო? ხომ სწორია? თუ მინდა მე ახლა მაგალითად თბილისობაზე მაგდა და ბარბალე თბილისობას გადავწყვიტეთ, რომ კონცერტი გავმართოთ და მინდა სიმღერა თბილისოს შეასრულოს რომელიმე მომღერალმა. რა თქმა უნდა, შევარჩიე ნიშნით, რომ რომელი ქალი, რომელი შეასრულებს, ყველაზე ქალი შეასრულებს, მამაკაცი კი არა, რომელი მომღერალი ასრულებს ყველაზე კარგად ამ სიმღერას, ხო? და შეიძლება იყოს მამაკაცი, შეიძლება იყოს ქალი. ასე რომ აქ მთავარია ამა თუ იმ პოზიციაზე, ამა თუ იმ როლის შესრულებს, რომელი, რა თქმა უნდა, რომელი სქესი კი არა, რომ ნიჭის მიხედვით შევაფასებდი ბუნებრივია. ხმის ტემბრის მიხედვით გასაგები. ბაბი, შენ შეკითხები ჩვენ ზოფას სტუმარს. ქალბატონო გოლიკო, ხართ თუ არა პუნქტუალური?
კი ვცდილობ, რომ ვიყო პუნქტუალური. ვცდილობ, რამდენად გაუნდის ეს, არ ვიცი, მაგრამ ვცდილობ. მე დავამატებდი კალბატონი გულ არა მარტო პუნქტუალური, არაბეთ ადამიანისთვის პუნქტუალურობაში კიდე ზენიჭი არის თანამდგომია და მეცი მადლობა, ძალიან დიდი მადლობა. თქვენი ქმედებით კალბატონი. მადლობა ის განსაზღვროს ბავშვებმა რამდენად გულცემ პასუხებს რამდენად დამაკმაყოფილებით თქვენ ქმედებას და სხვათა შორის ყოველთვის მაკვირვებდა ადამიანი პატარა ისტორიას მოყვები უცებ კალბატონი ეთერკაკულია რო ცუდად იყო ისრაელში უნდა წასულიყო და ისრაელიდან მომწერეს იმ კალბატონს მეტესიათ არ ვიცნობ არაჩვეულებრივი ებრაელის კალბატონია ებრაელი კალბატონიას თვითონ კლინიკაში მუშაობს და თუ რამე შემიძლია მე კალბატონ ეთერეს დავეხმარო უბრალოდ მითხარითო. ეს უცხო ადამიანმა კი ბეტყო. არიან ასეთი ადამიანები და არც აპირებენ ხოლმე თავის გამოჩენას და დაფიქსირებას თო. ეს არის ჭეშმარიტი ქველმოქმედება რა თქმა უნდა და უბრალოდ იცოდა რომ ეს წყინვალე კალბატონი ეთერი რომელსაც უჭერს და რომელიც ის ის ბედნიერება ძალიან დიდი ბედნიერება ადამიანებს როცა საშუალება აქვს სხვას დაეხმარონ ეს მართლა როცა სურვილი გაქვს ამისი რა თქმა უნდა და ხელით გეწყობა ეს არის მართლა დიდი სიამოვნება მე ყოველ შემთხვევაში ასე ვცხოვრობ გამოგვეხმაურა. ხო რა, კი, დიახ, ნამდვილად ასეა და მე გგონი ჩვენი ასე წამყვანებიც არიან არაჩვეულებრივები. გიყვართ თუ არა დაბადების დღეს გადახდა? კი. მიყვარ დაბადების დღეს გადახდა, იმიტომ რომ ოჯახის წევრები, მეგობრები მილოცავენ, მოდიან და ვართ ესეთი კარგი განწყობილება ხომ დაბადების დღეზე თავისთავად და ყველას ვისაც უყვარხარ ახსენდები, ეხლა მით უმეტეს ამ Facebook-მა ხომ მოკლედ. ესე იგი შეიძლება ტელეფონში ვერ დაგირეკოს, ვერ მოვიდეს, ვერ მოგილოცოს, მაგრამ იგილოცავს და ასე რომ კარგია დაბადების დღე და კარგია რომ აღვნიშნოთ ხომ როგორც შეგვიძლია რა ფორმითაც შეგვიძლია დაბადების დღე, იმიტომ რომ ეს არის ღმერთი საჩუქარი, ხო? მოგავლინა ქვეყანაზე და რატომ არ უნდა გიხაროთ და შენ დაბადების დღე ნამდვილად უნდა გიხაროთ ეს. თქვა შეიძლება სულ მალე ერთ-ერთი შვენირი ასულის დაბადების დღე. ვიცი რომ ახლოვდება მაგდას დაბადების დღე ახლოვდება და მე მგონი ერთად მოვილხეთ, მაგრამ მე მაქვს შეკითხვა ჩვენ სტუმართან მაგდა საყვარელო. თუ კალბატონ გულიკოს ახსოვს პირველი დაბადების დღე, რომელიც მას გადაუხადეს მშობლებმა, თუ გაიხსენებდა? ესე ასოციაცია. 3 წლიდან მაქვს ესე მახსოვრობა. დიახ. ასე რომ 3 წლისას მახსოვს რომ გადამიხადეს დაბადების დღე. კი, 10 მაისს. დავა ზუსტად მიყვარ ძალიან ჩემი დაბადების დღეს რიცხვით, თვეთ და აღნიშნვაც, ასე რომ 3 წლიდან მახსოვს რა ხდებოდა ჩემს გარშემო და ის დაბადების დღეც მახსოვს. თოჯინა რომ მომიტანა мама. მაშინ თოჯინები იყო, მაგაცა იშვიათი, ასე არ იყო. და სხვათა შორის ესეთი ნატაშა თოჯინა იყო, ესე ნატაშა სახელიც ერქვა, ესე რუსული სახელი ერქვა და აი ესეთი მამას რო იძახდა, ანუ დედას, ხო? და გადაატრიალდი, გადმოატრიალდა, ნუ ძალიან ესეთი ფიგურა თმები ეს ჩაცმულობა რაღაცა ეს საოცარი იყო და რაღაც ფუფუნებას წარმოადგენდა ასეთი თოჯინის და იყავი ბედნიერი და ძალიან ძალიან დიდხანს დიდხანს ქონდა ეს თოჯინა მოვლილი შენახული და მე მახსოვს რომ უკვე რო გავიზარდე ცოტა ვერ ვიმე ტები, მაგრამ აიც გავაჩუქე. საჩუქრეთ გადავეცი სხვას. ცოტა ისი მომენტია გინდა რომ დაეტო შენ ბავშვის თქვენი მოგონები. მაგრამ მე მგონი გავახარე ის ბავშვი, ვისაც ვაჩუქე ჩემი თოჯინა და ასე რომ ქალთან გულიკო მაგდა შენი შეკითხვები. გიყვარდა თუ არა სკოლა? კი, მიყვარდა და ძალიან მენატრება სკოლა. ჩვენ დროს ფორმები იყო ხოლმე, მაშინ ალბათ გაგიგიათ ახლა. რომ ფორმები გვიცოდნენ, საგანგებოდ ესე ჩაცმული, მოწესრიგებული და დრო კლასი, ჩემი კლასი იყო რაღაც არაჩვეულებრივად მეგობრული. არაჩვეულებრივად და ხა ნუ ამხელ ადამიანები ვართ და ყველა ადამიანი ვთქვით, რომ პერიოდულად შევიკრიბოთ. ჩემი ყველა თანაკლასელი არის არაჩვეულებრივი მოქალაქე დღეს. არა ცხოვრობს თავის კეთილსინდისერი ცხოვრებით და არავიზე არ გაგვიგია ჩვენ რომ რაიმე ნეგატიური ყოფილიყოს მის ცხოვრებაში ასე ვთქვათ და ბედნიერი ვარ რომ ასეთი სამართლიანი კლასი ძალიან მეგობრული თბილი კეთილი ანუ ბედნიერი ვარ რომ ასეთ კლასში ვიყავი და ასე დავამთავრე მათთან ერთად ძალიან მიყვარს დღესაც ჩემი თანაკლასელი სტუდიის საშუალებით ტელეგადაცემ მივესალმები ჩემს თანაკლასელებს მივესალმები დიდი პატივისცემა მოსულებ მათ მრავალს იკეთეს და შევხვდეთ დიდი ხანი არ შევხვდრივართ ერთმანეთს გავიხსენოთ ბავშვობა და სკოლა
არაჩვეულებრივი, სხვა შორის იდეა. მომადლობთ, რომ ამის საშუალება მომეცით. ორი კადრი. ბაბი, შენ შეკითხები ჩვენ ზურფასტომას. ხო ბატონო გულიკო, თქვენი საყვარელი დღესასწაული. ახალი წელი. გჯერა თუ არა თოვლის ბაბუ? თოვლის ბაბუის. ჯერა. იმიტომ შეუძლიათ ადამიანებს შეესრულონ თოვლის ბაბუის როლი და აგისრულონ ის, რაზეც ოცნებობდი და ფიქრობდი. ასე რომ რატომაც არა, ჩვენ დავიჯეროთ ეს და ყოველთვის გამოჩნდება ჩვენ ცხოვრებაში თოვლის ბაბუა, ვინც ამ როლს კარგად გაართმევს თავს. კეთილი, მაგდა, შენი შეკითხვები საყვარელო. რა არის თქვენთვის თქვენი საქმე? ჩემი საქმე, მთელი ჩემი ცხოვრება. ჩემი ცხოვრების 80% ჩემი საქმიანობა, ის რასაც ვაკეთებ, ხალხთანში ყოველდღიური შეხვედრები, მათი პრობლემების მოსმენა, შემდეგ ფიქრი, როგორ დავეხმაროთ, როგორ გადაუჭრათ მათ ეს საკითხი, ეს არის ჩემი ცხოვრება და ამის გარეშე არ შემიძლია ალბათ ძალიან ძალიან დიდხანს სულ ამ ტიპის საქმიანობაში ვიქნები ჩართული. მე მგონი თქვენ ძალიან საათნო ქალბატონი ხართ, ხელგეციქება თქვენი საქმე. გაქვთ ზუსტად ის რეგალიები, რომელიც გეკუთვნით მაღალი კლასის პროფესიონალ ქალბატონებს ანდებით. ჩვენი გადაცემა უკვე იწურება. მე მინდა ქალბატონ გულიკო საუკეთესო სურვილებით გისურვოთ ყოველივე კარგი, რაც კი შეიძლება დაგიანს უსურვოთ ადამიანმა. ჩვენ გადაცემას ჩვენ პატარებს მაგდას, ბარბარეს. მე მინდა მაგდა და ბარბარეს ძალიან დიდი მადლობა უთხრა საინტერესო შეკითხვებისთვის, რომ და იმისთვისაც, რომ ასეთი მონდომებულები და ასეთი არაჩობერ ნიჭიერი ბავშვები არიან, მინდა ცხოვრების გზა ასე დაულოცო და აუსურო, რომ დარჩება მეტი წარმატებები მიაღწიონ და თქვენ ტონინო, თქვენ რა საქმესაც აკეთებთ, ეს არის უმნიშვნელოვანეს და ასე მინდა ვისურვო, რომ ამ ტიპის სტუდიები, საბავშვო წრეები, რაც შეიძლება მეტი იყოს და მეტი პროფესიონალიზმი იყოს ამაში ჩადებული და რაც შეიძლება მეტი საშუალება ქონდეს ჩვენ ხელისუფლების წარმომადგენლებს, რომ დაავეხმაროთ მათ, ხარში ამოუდგეთ, რათა ნიჭიერი ბავშვების ხელშეწყობა სახელმწიფოს პრიორიტეტი უნდა იყოს და ფიქრობთ, რომ ამ მიმართულებით უნდა ვიაროთ ჩვენ. არც ერთი ნიჭი არ უნდა დაიკარგოს, მას სჭირდება შესაბამისი გარემო, ხარში ამოდგომა, რათა ეს ადამიანები თავის ოჯახს, ქვეყანას, სამშობლოს, ქალაქს ასე გამოადგეს. ხოდამხოდ ასე წავ, რა თქმა უნდა, ცხოვრება წინ ჩასწავლს, ის აუცნობო თბილისი ხოდამხოდ ამაზე გვექნება. მე მინდა, ჩემი სპეკერთა სკოლის წარმომადგენლები არიან აქ სტუდიაში, ბარბარე, შენ, მაგდა, საყვარელო, უსურვოთ ქალბატონ გულიკოს თქვენი კეთილი სურვილები, ბაბი საყვარელო. მე თქვენ გისურვებთ ბედნიერებას, ჯანმრთელობას, პირველ რიგში წარმატებას და ჯანმრთელობას, ყველაფერ კარგს. მადლობა, ძალიან დიდი მადლობა. მე ყველაფერ საუკეთესოს გისურვებთ ცხოვრებაში, თქვენ საქმეში, ჯანმრთელობას, ბედნიერებას, როგორც ბარბარემ თქვა და თქვენი ოცნებების ასრულებას. ძალიან დიდი მადლობა, იმედია რომ კიდე შევხვდებით და ერთმანეთს შესახებ წარმატებებს გავუზიარებთ. მე ვუერთდები ჩემ პატარებს, თქვენ წინაშე იყო ადამიანის უფლებათა დაცვის და სამოქალაქო ინტეგრაციის კომისიის თავმჯდომარე ქალბატონი გულიკო ზუმბაძე. მე კი დიდი სიყვარულით პატივისცემით გემშვიდობებით შემდეგ ხუთშაბათამდე, გელოდებით ყველას ხუთ საათზე. თქვენი ნიკო ჩხოძე, დროებით. მე ხომ მინდა შემონინო, მინდა მოვიწვიო სცენაზე ყველასათვის საყვარელი მომღერალი ანსამ თბილისის და ტრიო თბილისის დამაარსებელი ბატონი ზაზა მამალაძე. და თქვენი აპლოდისმენტები მას. უფრო მაგარი აპლოდისმენტით მივესალმოთ. და იგი ბარბარე ჯინჯარაძესთან ერთად შეასრულებს სიმღერას თბილისის დილა. გთხოვთ. მოგესალმებით. უამრავ კონცერტზე მაქვს მონაწილეობა მიღებული, მაგრამ მსგავსი კონცერტზე მე ჯერ პირველად ვარ, იმიტომ ამდენი ბავში, ამდენი სითბო, ამდენი სეკეთე პირველად ნახე ერთად. დღეს როცა მთელი გარესამყარო გვერძვის, ხო, აი ამ ბავშვების შეხედვარე ზუსტად ვიცი, რომ ჩვენ გადაჯიშება არ გვიწერია, ყველაფერი კარგად იქნება. დიდი მადლობა ყველას. ზაზა მამალაძე, ბარბარა ჯიჭარაძე. ხოთ. Thank you.
ჩემი ქვეყნის ეცას ტრედისფერი ედება მაშინ დილაჩებს ბილიში სიმღერები წენდება ბილიში ხომ სიმღერა აგაძებს და გადაგწვავს უთმილი სოცა ქართველო ცხაბარშია ძარამწამ მყარი ლექს ჩურჩოლებს ჩადარი მესიკივით მღერის კარი სიმღერებით დამწვარი თბილისი ხომ სიმღერა აგანძებს და გადაგწვავს უთმილი სოცა ქართველო ცხაბარშია ძარამწამ სათფოს მოვალ მოგებერები თბილისი ხომ სიმღერა აგაძებს და გადაგწვავს უთმილი სოცა ქართველო ცხაბარშია ძარამწამს თბილისი ხომ სიმღერა აგაძებს და გადაგწვავს უთმილი სოცა ზაზა მამალაძე, ბარბარე ჭიჭარაძე. უფრო მაგარი აპლოდისმენტი.